გავიცანი ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი და მათ შორის ჩემი ერთ-ერთი გადამცემის ხელმძღვანელი, რომელიცგანაც უამრავი რამ აქვს ნასწავლი და ვფიქრობ, რომ ქართულ ჟურნალისტიკაში თუ კი ვინმე არსებობს დღეს, აი ჩემთვის ამ როგორ ვთქვა, ჟურნალისტი, რასაც ქვია მართლა, არის ნინო ჯაფიაშვილი, რომელმაც შემდეგ ძალიან კარგი რეკომენდაცია გამიწია რუსთავი ორში. აი მაშინდელ ძველ რუსთავი ორში ეს არის 2000-იან წლების დასაწყისი. არ იყო ადვილი მოხვედრა. მაშინ რუსთავი ორის მიკროფონი რო ეჭირა ადამიანს ხელში, რა ვიცი, მე მგონი მთავრობის წევრზე უფრო მეტი იყო რა. ახსოვს. კი, და ეს იყო სერიოზული სკოლა და მაშინ იწყებოდა დილის გადაცემა რუსთავი ორზე. აი საოცარი ადამიანები იყვნენ ჩემს ცხოვრებაში, ვინც შემხვდნენ და ყველას მადლიერი ვარ. გოგი გვახარიამ გამიწია რეკომენდაცია ამ გადაცემაში, იმიტომ რომ ჟურნალისტურ გამოძიებას ვაკეთებდით ინტერვიუში კინოსთან დაკავშირებით და შევხვდი და მითხრა რომ 20 წუთი ბაქოს სულო. ჩვენ 3 საათი ვისაუბრეთ. და მე უკან შებრუნებულმა თქვა რომ ჟურნალისტი ვიპოვეო და მოვიყვანოთო დილის გადაცემაში და ესე აღმოჩნდი რუსთავი ორში. ამ დილის გადაცემებში უნდა ყოფილიყავი დილაობით სადღაც ხან ზოოპარკში, ხან იპოდრომზე, ხან რა ვიცი, ხან სად და დილით უნდა მქონოდა ჩართვა სხვადასხვა ადგილიდან და ისევ კარგი ადამიანი გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში, რომელმაც მითხრა, რომ სერიოზული ჟურნალისტიკა უნდა აკეთო. ეს არის ნიკა ტაბაკაძე. რა გინდა ზოოპარკშიო? ხო, არა, ეს კარგია, მაგრამ ეს არის გასართობიო, მითხრა. შენ სერიოზული ჟურნალისტიკა უნდა აკეთო. 3 დღე ვტიროდი, არ მინდა, მე პოლიციაში ვერ წავალ, სიუჟეტს ვერ გავაკეთებ, მე კრიმინალზე ერთი სიტყვით მითხრა, ან რჩები, რასაც მე გთავაზობ, იმას აკეთებ, ან მიდიხარ. და ნიკა იყო პირველი მასწავლებელი, ვინც ნიუსების წერა მასწავლა. და ვინც მეუბნებოდა, აი ასეთ გადაღებაზე მიდიხარ, აი ეს სტანდარტი არსებობს. აი აქ მიდიხარ, აი ესეთი სტანდარტი არსებობს. და მითხრა, რომ აი 6 თვე თუ გაძლებ რუსთავი ორში, ჩათვალე, რომ ყველა კარი შენთვის ღია იქნება მე. მართლა ესე მოხდა. ხო, რუსთავი ორში მაშინ ერთწლიანი მუშაობა ნიშნავდა სხვა ტელევიზიაში გემუშავა 4 წელი. ხო. ბევრი რამ იქ ვისწავლე რომ ჯერ საქმეა და მერე ყველაფერი დანარჩენი. იქ ვისწავლე რომ არ უნდა თქვა. არა და ვერა არ გამოდის. ხო. იქ ვისწავლე რომ ნიუსრუმში არც თამაშობენ, არც კომპიუტერში რაღაცეებს იმაშვებიან, ერთობიან. იქ ვისწავლე რომ უნდა იკითხო, უნდა ეძებო და უნდა იმუშაო. იქ ვისწავლე რომ 3 ადამიანი თუ ზის უკვე 15 წუთზე მეტი აგერ წოდებულ ბუფეტში ეს რაღაცა ხდება ბუნტია. ამ დაიშალეთ. აი ჭორაობა, ეს ყველაფერი, თამაში, გართობა და რაღაცა ეს იყო საქმის შემდეგ. თუმცა ეს ითხოვდა უდიდეს რესურსს, იმიტომ რომ ყოფილა დღეები რომ უბრალოდ მივსულ ვარ სახში, გამომიცვლია და წამოსულ ვარ. ძალიან დიდი სკოლა გავიარე და მადლობელი ვარ თითოეული ადამიანის, ვინც იქ ეს სკოლა გამატარა.